Քართული ოცნება ნაციონალური მოძრაობის მოწოდებასაც უერთდება ხვალდაზე კოალიცია ყველა საარჩევნო ღონისძიებას აუქმებს. მართლმა პარტიამ საარჩევნო კამპანიის დროებით შეწყვეტის შესახებ დღეს განაცხადა. მიზეზი 2008 წლის აგვისტოში დაღუპული ჯარისკაცების ხსოვნის კვირეული, ამიტომ 7 და 8 აგვისტოს მართველი გუნდი ყველა იმ ღონისძიებას გააუქმებს, რომლებიც წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში იყო დაგეგმილი. ორი დღის განმავლობაში შეჩერდება სახელისუფლებო პარტიის საარჩევნო რეკლამები და კლიპებიც. ნაციონალები ანალოგიურ საქციელისკენ სხვა პარტიებსაც მოუწოდებენ. ყველა პოლიტიკური ძალა უნდა იყოს ერთიანი. ამიტომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გადაწყვიტა, რომ 7 და 8 აგვისტოს, ან მომავალი ორი დღის განმავლობაში, შეაჩეროს თავისი პოლიტიკური კამპანია, საარჩევნო კამპანია მოქმედებაში, როგორც სარეკლამო რგოლები, ასევე კარდაკარ კამპანია, თავისი საინფორმაციო ბუკლეტების დარიგება, საჯარო შეხვედრები მოქალაქეებთან. ვინაიდან ჩვენ მიგვაჩნია, რომ ამ დროს ყველა პოლიტიკური ძალა უნდა იყოს იმ საკითხებით დაკავებული და გაერთიანებული, რასაც ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისთვის და ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული ვაჟკაცების პატივის მიგება. 2008 წლის აგვისტოს ომი, ეს იყო საქართველოს უახლეს ისტორიის ყველაზე ტრაგიკული მოვლენა. კოალიცია „ქართული ოცნებას“ გააზრებული აქვს ამ უბედურების მნიშვნელობა ქვეყნისთვის. ჩვენ ამიტომ ამ დღეებში მასობრივი ღონისძიებების დაგეგმისგან თავი შევიკავეთ და გუშინაც ბათუმში სწორედ ამიტომ ჩატარდა ეს აქცია.